მოგესალმებით სამტრედიელებო, ჩვენო ძვირფასო მეგობრებო, ხალხო. Დიდი პატივისცემით მინდა მოგესალმოთ ყველას და მადლობა მოგახსენოთ მობრძანებისთვის. Დიდი პატივია ჩემთვის დღეს აქ თქვენთან ერთად ყოფნა. Ჩვენ შევიკრიბეთ დღეს იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ წარუდგინოთ საზოგადოებას ჩვენი კანდიდატი მერობის და კიდევ ერთხელ ჩვენ საზოგადოებას შევახსენოთ თუ სად ვიყავით. Randomime წლის წინ სად ვარ დღეს და სად მივდივართ და სად ვიქნებით ყოველდღე დღეს. Მიმყოფებით რა სამტრედიაში მე მახსენდება 2012 წელი. Მაშინ როცა ჩემს მეგობართან ერთად კახა კალაძესთან ერთად ვიმყოფებოდი აქ მის მშობლიურ მუნიციპალიტეტში. Მაშინ სხვა დრო იყო მეგობრებო. Ჩვენ კარგად გვახსოვს ის ჩაგვრელი რეპრესიული მკვლელი რეჟიმი, რომლის წინააღმდეგ ჩვენ ყველანი ერთად გავერთიანდით. გავერთიანდით ჩვენი დამფუძნებლის ბიძინა ივანიშვილის ლიდერობით. Და ქვეყანას მოუტანეთ ისტორიული გამარჯვება. Მას შემდეგ ჩვენმა ქვეყანამ სერიოზული ხელშესახები პროგრესი განიცადა. Ჩვენ ქონდა პროგრესი და განვითარება ყველა მიმართულებით. Იქნებოდა ეს infrastructura, სოფლის მეურნეობა, განათლება, ჯანდაცვა, კულტურა, სპორტი, ყველა მიმართულებით ქონდა ხელშესახები პროგრესი. Მაგრამ რა თქმა უნდა ეს არ არის საკმარისი. Არ არის საკმარისი, იმიტომ რომ კარგად მოგხსენება რომ ძალიან ბევრი განსაცდელი გამოიარა ჩვენმა ქვეყანამ ბოლო 30 წლის განმავლობაში, მას შემდეგ რაც აღვადგინეთ დამოუკიდებლობა. Რა თქმა უნდა, საქმე ძალიან ბევრი გვაქვს გასაკეთებელი. Ამისთვის საჭირო არის მშვიდობა და სტაბილურობა. Ამისთვის საჭირო არის სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ადამიანების მოყვანა ხელისუფლებაში. Როგორც ცენტრალურ დონეზე, ასევე ადგილობრივ ხელისუფლებაში. Ასეთი ხალხისგან არის დაკომპლექტებული ქართული ოცნება. Ჩვენ ჩვენი მიღწევები, ჩვენი შრომით, ჩვენი საქმით, ჩვენი სიყვარულით ხალხისადმი და ჩვენი ქვეყნისადმი ვაკეთებთ საქმეს. Რა თქმა უნდა, შეცდომებიც მოგდვის, მაგრამ შეცდომებს ვასწორებთ, ვიაზრებთ, მივდივარ წინ. Სამწუხაროდ უნდა აღინიშნოს, რომ რა თქმა უნდა, ჯერ კიდევ ძალადობს ის ყოფილი მოძალადე ხელისუფლება, რომელიც დღემდე აცხადებს პრეტენზიას ხელისუფლებაში დაბრუნებაზე. თუმცა რა თქმა უნდა, მათ კარგად იციან, მეგობრებო, რომ მათ არჩევნების გზით თეორიული შანსიც კი არ აქვთ ხელისუფლებაში დაბრუნების. თეორიული შანსი 0% არსებობს მათი ხელისუფლებაში დაბრუნების. ერთადერთი გზა იმისათვის, რომ მათ რაიმენაირად პრობლემა შეუქმნა ჩვენს ქვეყანას არის სწორედ დესტაბილიზაციის გზა, რევოლუციის გზა, არეულობის გზა, რომელიც არის მათი ხელწერა. მაგრამ მათ ავიწყდებათ, რომ ქართული ოცნება არის ძლიერი ხელისუფლება, მტკიცე ხელისუფლება და ჩვენ არ დავუშვებთ არავითარ პროვოკაციას და არეულობას ქვეყანაში. ჩვენ ჩვენი საქმე დავამტკიცეთ, რომ ვართ ხალხზე ორიენტირებული. გვაქვს პასუხისგებლობა აღებული ჩვენი ხალხის და ჩვენი ქვეყნის წინაშე. ასე ამ სულისკვეთებით გავაგრძელებთ წინ სვლას და განვითარება ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის. ჩვენს მოსახლეობას ყველაზე მეტად რაც აწუხებს დღეს, ეს არის უმუშევრობა, ეკონომიკური სიდუხჭირე და განვითარება. ხალხს შეიძლება პროგრესი, მშვიდობა შეიძლება და სტაბილური გარემო შეიძლება ხალხს. ამისთვის რა არის საჭირო? ამისთვის არის საჭირო ძლიერი ხელისუფლება, დემოკრატიული ხელისუფლება და რასთავარია ხალხზე ორიენტირებული პოლიტიკა, პროგრამები და ასე შემდეგ. Საქმე, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ხალხზე იქნება ორიენტირებული. ამ მიზნით მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ბოლო წლებში არაერთი პროგრამა დავიწყეთ განვახორციელეთ, იქნებოდა ეს სოფლის მეურნეობის მიმართულებით აწარმოეს საქართველოში. შეღავათიანი აგროკრედიტის პროგრამები, დანერგი მომავალი და უამრავი სხვა, რითაც ათასობით ბენეფიციარმა ჩვენ მოქალაქემ ისარგებლა. Ახლა ჩვენი მიზანი არის, რომ ეს პროგრამები, ეს პროექტები მაქსიმალურად გავაფართოვოთ. კიდევ უფრო მასშტაბური გავხადოთ იმისთვის, რომ მოიცვას მთელი ქვეყანა. Და თანაბრად განვავითაროთ თითოეული ქალაქი, მუნიციპალიტეტი, სოფელი. განვითარება უნდა შევიტანოთ ყველა რეგიონში, ყველა ქალაქში და ყველა მუნიციპალიტეტში. აი ეს უნდა იყოს ჩვენი მთავარი საზრუნავი. ჩვენი მთავარი მტერი და კონკურენტი არის სწორედ გაჭირვება და სიღარიბე, რომელიც უნდა დავამართოთ ჩვენ ყველამ ერთად. რაც შეეხება
სხვა გამოწვევებს. მოგეხსენებათ, რომ რა თქმა უნდა, პანდემია ჯერ კიდევ მძვინვარებს. Ჩვენ უნდა გავიჭიროთ კიდევ რამდენიმე კვირა და უსმენთ რა ეპიდემიოლოგებს, ჩვენს ექიმებს. Არსებობს ოპტიმისტური, ძალიან ოპტიმისტური დამაჯერებელი პროგნოზები, რომ რამდენიმე კვირა ჩვენ გადავტეხავთ ამ სიტუაციას და ეპიდემიოლოგიური სიტუაცია ვითარება გაუმჯობესდება საგრძნობლად. Რა გვაძლევს ამის საფუძველს? Პირველ რიგში ვაქცინაცია, რომელიც მიმდინარეობს ეფექტიანად, სწრაფი ტემპებით, კიდევ უფრო უნდა დავაჩქაროთ, ჩვენ 30000-ს ვაკეთებთ 10000 დღეში, მაგრამ კიდევ მეტი უნდა გავაკეთოთ. 40000-ამდე უნდა ავიდეთ დღეში, იმისთვის, რომ კიდევ 1 მილიონი, მილიონი ადამიანი სასწრაფ მოახერხოთ ერთვის განლობაში. Აცრები, პირბადე, დისტანცია, გავიჭიროთ რამდენიმე კვირა კიდევ და ყველა პროგნოზის მიხედვით ოქტომბრიდან დამშვიდება სიტუაცია. ეს არის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ეკონომიკური ზრდა არ გაჩერდეს ქვეყანაში და გაგრძელდეს ისეთივე ტემპებით, როგორიც გვაქვს ახლა. Მე ჩემს გამოსვლებში ვამბობ და მინდა გავემეორო კიდევ, რომ გვაქვს ძალიან ძლიერი, სოლიდური ეკონომიკური ზრდა. ორნიშნა ეკონომიკური ზრდა, რომელიც არ ქონია ბოლო წლების განმავლობაში. 10-12 წელზე მეტი არის. Უფრო მეტის, 27 წელს იყო ბოლოს ორნიშნა ზრდა. მაშინ იყო აბსოლუტურად სხვა ვითარება მთელ მსოფლიოში. მთელ რეგიონში იყო და ევროპაში, ამერიკაში ყველგან იყო ძალიან მაღალი ტემპები ეკონომიკური განვითარების. ახლა არის სხვა ვითარება. Ჩვენ მართლაც გვაქვს გამორჩეული ეკონომიკური ზრდა, მას შედება შენარჩუნებული მეგობრებო. Ეკონომიკური ზრდა რატომ არის კარგი? Იმიტომ რომ ჩვენს ბიუჯეტში, ჩვენს ქვეყანას გაუშვა დამატებით რესურსი, 1,200,000,000 გავზარდეთ ბიუჯეტი, რითაც კიდევ უფრო მეტი პროგრამები დაფინანსდა და დაფინანსდება კიდევ უფრო მეტი პროექტი, მეტი ხალხზე ორიენტირებული პოლიტიკა და პროგრამები. Რა შეიძლება ჩვენს გეგმებს? ჩემი დავალებით თავრომ შემუშავა გრძელვადიანი განვითარების ხედვები. Ყველა მიმართულებით, ყველა სექტორის მიმართულებით, იქნება სოფლის მეურნეობა, ადგილობრივი წარმოების განვითარება, ინფრასტრუქტურა, რეგიონების განვითარება. Გვაქვს მკაფიოდ ჩამოყალიბებული ხედვა და გეგმა, ვიცით რა უნდა გავაკეთოთ, რამდენ ხანში, როდის და როგორ. Ამისთვის მეგობრებო, საჭირო არის სტაბილურობის შენარჩუნება. Იმისთვის, რომ ამ მავნებლებს არ მივცეთ ქვეყნის არევის საშუალება. Ერთადერთი გზა, რა თქმა უნდა, არის დემოკრატიული არჩევნები, რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში არის გარანტირებული და ჩვენ უკვე 7 დემოკრატიული თავისუფალი გამჭვირვალე არჩევნები ჩავატარეთ თქვენთან ერთად და გავიმარჯვეთ დამაჯერებლად. ახლა საჭირო არის მერვე არჩევნებში ღირსეულად გავიმარჯვოთ, იმისთვის, რომ მომდევნო 3 წელი იყოს სწრაფი განვითარების, მუშაობის, აღმშენებლობის წლები. აი ეს უნდა იყოს ჩვენი მთავარი ამოცანა. Გვაქვს სერიოზული გეგმები სოფლის მეურნეობის მიმართულებით. როგორც გითხარით, გვინდა რომ გავაფართოვოთ მაქსიმალურად მთელი ქვეყანა უნდა მოიცვას. იმისთვის რომ სიღარები დავძლიროთ, იმისთვის რომ ყველა ოჯახში შევიტანოთ სიკეთე და კეთილდღეობა. 7 მილიარდი ლარის მობილიზება აქვს გეგმავთ მომდევნო წლების განმავლობაში. Რომ რეალურად ფეხზე დავაყენოთ სოფელი. Ადგილობრივი წარმოების მიმართულება იქნება ეს თუ სხვა, მაგალითად იგივე რეალური ეკონომიკის განვითარების მიზნით, ადგილობრივი წარმოების განვითარების მიზნით 2,500,000,000 ლარის ინვესტიციას გეგმავთ. 1000-ზე მეტი ახალი საწარმოს დაფინანსება იგმები ამ თანხებით. Და დამატებით 100,000 სამუშაო ადგილი შეიქმნება ჩვენს ქვეყანაში, მინიმუმ. Ამით, რა თქმა უნდა, ეს გადანაწილდება ყველა რეგიონის მიხედვით. გვაქვს შესწავლილი ყველა რეგიონის პოტენციალი, ყველა მუნიციპალიტეტის ტურისტული პოტენციალი, ადგილობრივი წიაგისეულის რესურსების პოტენციალი, რაც მაქსიმალურად იქნება ათვისებული და გამოყენებული გონივრულად. რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურაზე მინდა რამდენიმე სიტყვით გითხრათ და ჩვენი ხედვა გაგაცნოთ. მასშტაბური სამუშაოები ხორციელდება მართაც. ჩვენ დღეს დავათვალიერეთ რიკოც უღელტეხზე მიმდინარე მართლაც საუკუნის პროექტი. შენდება 96 ხიდი და 53 გვირაბი. მასშტაბური სამუშაოები თბილისიდან ბათუმში 3 საათში ჩავა ნებისმიერ მოქალაქე. ეს რა თქმა უნდა არის ძალიან დიდი კომფორტი. ეს მართლაც საუკუნის პროექტია და დარჩება ჩვენ შვილებს, შვილიშვილებს მომავალთაობას. ყველა მიმართულებით სხვა მაგისტრალები და აქაც წარმოედგინეთ ჩვენი ხელწერა. ჩვენ ორჯერ მეტი მაგისტრალი დავაგეთ. ავაშენით მაშინ როცა წინა ხელისუფლების დროს მოგეხსენებათ, მაშინ როგორ ხდებოდა ასე თქვათ ამ ყველაფრის აფიშირება და პროპაგანდა. 68 კილომეტრი გზა აშენდა მხოლოდ მაშინ ნაციონალების დროს. Და კარგად გახსოვთ, რომ
Han ertim khridan, han meori khridan ashukebdin da khsnidnen 10 jer er da igive gzis monakvets. Svoda svoda rakursit gashukebuli. Ratkma unda es chveni khelzer arai, tumtsa meores mkhriv, ai chven davdivart akhla da, chven titon martas gaucebuli var zalyan didi samushaobi chatarda bolozrebis ganlobashi. Beorgan davaget gzebit, jamshi 7000 kilometri akhali gzis reabilitatsia aghdgene moakhirt. Ca da guani luba, gazificireba, hidebis, uedapi șeni luba es, are si spactebi, da este real luba, romelis, pozdrav și ocumit. Magram rat cum da, ideu meti unda galoga tu da, gat magebul tempe bi tu unda galoga zelu cuveni cuveni zașeni ma. Da ideu erti rat mi da, asta vei agunishnu, ganat leba cuveni tu, zaliem nishnu vani aris, am uedapi rat cum da, cirdeba ganat lebu li tauba, specialist debi, uedam municipate, cuveni gma utrom, avașenut, profesorul i gadam za debi, scolebi, Chamu ucam tu scovri specialistebi, romlebi adgeze muamzadeben chuens. Ahalgazdebs da qvelas vins daintereseebuli ikneba imistvis rom sheizinun sheisalon profesiebi, svas profesiebi. Ratkomunda ditquradgebas utmobt aseve daqebit ganatlebas, umagles ganatlebas. Amartulot gvaqs chuen kargi khedva, kargi egmebi aqs ganatlebis minis da metsnierbis minis da gavagzelebt amartulobit svas. 170-ze meti akhali skola avashenet bolo 8 tsilis ganlobashi. 250 skola gavaremotet. Dar vasi scolis reabilitatie igmeba shemdgomi tslebis ganlobashi ertiani standardis evropuli standardis shesabamisan. Ratkma unda am shekhvedris formatshi am formatshi rtulia qvelaperze isaubro chuen kampaniis dros kide gvekneba sashvoleba rom mosakhleobas kide upro metad avuxnat da mivitanot satkmeli chuens mosakhleobamde tavari minda tko kide ertskhel gavemeoro rom chueni qvelas tavari amotsana unda ikos chueni khalkhis tavari gasacheris dazleva. Ეს არის სიგარების დამარცხება რეალურად და უმუშევრობის დამარცხება. Ამას ჩვენ შევძლებთ ერთიანი ძლიერი მუშაობით და მაღალი ტემპებით, რაც აუცილებელია და ამას ჭირდება თავისუფლება, სტაბილურობა და ჩვენი გამარჯობა, რომელიც აუცილებლად დადგება 2 ოქტომბერს. დიდი მადლობა. Და კიდევ ერთი საკითხი მინდა თქვენთან ერთად განვიხილოთ. Აი ბოლო 2 დღეა მაგალითად მიდის მიმდინარეობს კრიტიკა. Imis taubaze rom, esig sakartvelom, vinaidan chven, shegneblot, gaazreblot, uari vtkvit ubralot, 75 milioni euro sesxis aghebaze. Da gamodian urtsqva datqveben mosakhlebot, tkos isqo ragats grandiozuri dakhmareba Eurokavshiris mkhridan da vinaidan tavrobam amaze damatebit sesxis aghebaze uari tkva, mativi interpretatsiit, mativi sitqvebit, titkos zaris uari tkma Eurokavshiris tsevrobaze da integratsiaze da zogadat kurse. Rats ratkma unda es aris sheuratsmqopeli tqvili. Rogo sheizleba aseti tqvili ikadros adamianma dakadro shens khalks. Rotsa erti fakti itsi ro es iqo sesxi 75 milioni euro da me shemtkhovit ar momiqvani es faktebi da statistika romelis gagatsani tqven rom vinaida chven gavs zliari ekonomikurs da gvaqs damatebis resursebi byudzhetshi miliard 200 milioni lari sakhit da kide upro meti gveknema tslis bolos vinaida chveni varal prognozebit Urnișna, zda zegaua, tris bolos. Amitom taurbam gadați cu tarom, etapa bruiat, ise schebi, rac arcui de brac arare, sau ucile beli, etapa bruiat, vasit cuat, uarit cuat, sagareu, dama tebi, sagareu, alis, agebaze. Dar ne lila și vam ziru, te sagareu, alis. Andro, ce unii oponente tebi, vine aici, mat sat miliara, de obrau, tu zi are, da, pus în telemati campania, ce credet, mat ubrau, mat sarcenu campania. Aravița are hedu, nuli hedu. Nuli hedua, განვითარებაზე, perspectivaze, rastava zume ce o să mă zahle uvas. Revanșistului, ce zahle bi, revoluțiului, ce zahle bi, ususuri, atcum, da, mitur, magistavi țara, cu tamu bedureps, amitum, cu el aperi, aris, da, pusne bulit, cu ilze. Și să bam izat, mechi de vârtcă, mi-da, și vasul nu cu el asru. Cuenii, herisul, bi, zdros. Gahta, sordat, sorb, șeugțevadi, eurocauștă în integrație. Chemi premier-ministru obis dros pirlul jerze rusa viqav premieri mashin movazere chven evrokavshtan asotsierebis shetakhvebas uvizo rejimi tavispali vajroba qvelaperi es gaqta khelshesakhebi chveni mtavrobis dros igive NATO-san mimartebit khelshesakhebi integratsia da qvela ertmad aghiares rom sakartvelo da kartuli jari dges aris mzadrom gaqtes NATO-s tsevri kveqana tumsa es chvenze ar aris damugide es aris NATO-s tsevri kveqnebis saerto gadatsqvetelebaze damugidebo Chueni xerisqulebis gaqutleba iqo iqo is rom konstitutsiashi chaitsera da ganisazgura kveqnis sagareo politikis kursi.
Și să bami să drăt cum ne cuit cu arasebos. Magram imis tuisrom, da abnion. O să chleu maciori ce unii megobrebiți, uscoci europași, am manipulație, am truilebit, am machinjebul pactebit, stiloben, o să chleu bine ce unii megobrebiți, ce este mai șevanes. Ratcom unde simartli aris erti, simartli aris isrom, ce unii vagzelebt, mutkicet, sulas eurocaușirisken, ce unii auzilat gaugat timasrom, sakartulu, hirseulat, sarștiba de șeitan, zganatskats, urta s-o zdaut hcels, oficialul de eurobaze, dar atunci când unde, ca vaccinul, strategiul mutmini bazda, strategiul zadcopna. Simistui strom, iert dges, cu ecan gahte, seur ca și Didi Ojahis, seuri de NATO-s, seuri. Ai esaris, rațminu da, camezia revine, cu intuis, da, ideverti, ședare bistui, subrau, ciung, argat guaxo, se ha, tresa cu estreba, justiției ministri. Promisat, mi-i da și mdec cu hovotrom, gamo vedeți, da, mogmarto situit. Cargat guapsos, ram dgomare ubeco, icoți hrepși. Atim rebis, ce unii tana mokala kebis, tameba, tanjua, gaupati ubeco, hovel driuri, tanjua de tragedie. Ata subit gaube durebuli o jahebi. Realuri istorie, escumara e smogonili ragați, utrebuli pactebi, da, utrebuli ragați, legendebi. Concretul pactebi romeliți, ihilam, telmam sopulium. Cum să mă uităm, Hileba, am damnașavim, ceagureli, s-a distrus regimul. Dăm culeli regimul, spirit, dar pe urmă, e tot asta. E scuela peri, ceau baret sarsuși. Trebuie să asetim zimi, mem cu drebi, șem cu nelebi. Cam o dintre ce înze, bedauen, ide uragați, criticați, o să hleubi și este mașe guanas. Antunde s-a samartos rusel la paragon. Rugur și ezi libarum. Trevandeli s-a samartos și adaro, urta stormetli s-a samartos. Zaliam zimot gumore u baiho. Cueganași, maciori s-a samartos chelis bulevași. Tuiton mosamartlebis, teli corpusis, canțha de bit, sama sosma mosamartlem, țeri lobi da, da stolarom, dres s-a samartos sistemaris. Huela zemeta damă ugdebeli. Ise damă ugdebeli, rugurit arcopila arasodes, tana medrove s-a gatul istoriași. E sarit pacti megubrebu. Ide meore pacti, ca ți-mi dau șeful să nu ciuens maunebel opoziția. Da, matcoara opoziția. Eurocaușiri este erteti huelaze autoritetului organizației, da, ciupis, ipsosis, mie ce atare, culevis, miheduit, sakartulos, sasamartul, sistemis, da, mu ukide blubis, hareschi, șe sabamemba eurocaușiri Sairtu, șețonul, ascult, sairtu, sașualu, tam ugi de blubi, scharistă, standard. Upromitiți, bev Europul Kueganas, Eurocaușiriți Eur Kueganas. Riaduit cu tamas, vastrebt, bevri nișnulit. Și se bamisat, megubrebu, es ratkmau da progresi, romelic, ce în smerik na mirceuli, aris heșsahebi, aris Ghiad Gamčurvali, magram, ratkmau da ce în ideu prometi guinda. Ideu gavagzelept, sa se martu reforma, scoila im reforma, romeli, ce în gavtatska e buli, mi-i ucan, bolom da, ideu pro gavagzelept, tamit, ce în scoia canas da, ce în sahamzipos. Didi Maluba, curat grebistuis, mi-i da, ahla cena zmoviziu, parlamentul stau și domari, batoni, kaha guđava, Malub. Oge salme bit, sam te dielebu, ce în tuis, Didi pativi adres, Kvenstina Ševitge, am ძალიან simboluri adgilidan, Niko Nikolazi, Sahmuzeumidan, ადამიანი, რომელიც ჯერ კიდევ მე-19 საუკუნის ბოლოს და მე-20 საუკუნის დასაწყისში გამოირჩეოდა თავისი უნიკალური ხედვით, თანამედროვეობისადმი. Თუ როგორ შეექმნა ის წარმოეჩინა და დაენერგა ის სიახლეები, რომელიც იქნებოდა სიკეთის მომტანი ხალხისთვის. Da, ar შეიძლება არ აღნიშნოთ მისი წარმოუდგენელი მიღწევები, რომელთაც დღესაც შეგვიძლია ვიამაყოთ და დღესაც ხელშესახებია გატარებული თბილისის საკრებულოში თუ ფორის ფოთის მერად და ის წარმოუდგენელი მოღვაწეობა, რომელიც მან განახორციელა როგორც პარლამენტის წევრმა, პირველი რესპუბლიკის პარლამენტის წევრმა. Და ჩემთვის განსაკუთრებულად სიმბოლურია დღეს ამ ადგილიდან მოგმართოთ, რადგან ზუსტად ეს ადგილია და ეს ადამიანი, რომელიც ჩვენ მომავალთან და ჩვენ თანამედროვე მოდერნიზებულ საქართველოსთან ასოცირდება.
საქართველოსთან, რომლის ერთადერთი გზა და მომავალი არის ევროპა, რომელიც დღეს მეკითხებოდნენ ჟურნალისტები, რამდენად გადაუხვია თუ არა ჩვენმა ქვეყანამ დასავლურ გზას. Როგორ შეიძლება გადაუხვიოს, როდესაც ხალხის ისტორიული არჩევანია, ვიყოთ ჩვენ დასავლურ ოჯახის წევრები. Ჩვენი ხალხის ისტორიული არჩევანია, რომელიც დღეს მაქსიმუმი არის procentului მაჩვენებელი მოსახლეობისა, რომელიც მხარს უჭერს ჩვენს ევროატლანტიკურ ინტეგრაციას. Და ეს გზა შეუქცევადი არის. Deja ce ucceva de aici, ce ne-am dat miuacțe, tam mizans. Tam mizans, rom miuacțe, ta ucle biliaris, ceni, guerci, ertat guerci, goma. Gulis hop, slier, centralul hei suflebas, rom asta saks, n-am duilat, hei doat rugur gana vitaros. Kuehana, atkamonde teoli regioni, slieri titmartuelo bada, slieri municipalitete biro, melic, sadzindariari, vihilo, slieri sakartuelo, dar atkamonde slieri titmartuelo bis organobi, meri de sakrebulo biro, asta saks, hardacera, rugur, centralul hei suflebis, gana, atkamonde piro rikši, amum ceuliska. Te samurčevel, zgam hardacera, aris holod, arčevnebze, mislada, harizacera, aris holod, riuri, monaciliuba, garotskotlebis, mirebis procesi, mirtan, ertat, sakrebulostan, ertat, ahalgazdobis, čartuloba, metišia sa zleblobis, šekna. Vitumete, sa odisa slapa rakot, kalakze, ta municipalitete, samtrediaze, romelic, holod, izgamurčev, da im sakuanzo, pirdapiri, citruis, nišnelobit, sakuanzo, funkcijit, sakzao, tu, kinigzis, mimartulebit, da nam duilad. Iho, გადამწყვეტი როლის შემსრულებელი ქართულ, საქართველოს ეკონომიკაში 10 წლეულების მანძილზე. Დღეს ამას დაემატა კოპიტნარში აეროპორტი, რომელიც ვიცი თუ როგორ ვითარდება და რამდენად იზრდება ფრენების სხვადასხვა ქვეყნების მიმართულებით. Ეს არის დამატებითი შესაძლებლობები. Შესაძლებლობები, რომელიც თქვენ უნდა დაინახოთ, აუცილებლად შემდეგ მერის მხარდაჭერით შექმნათ ეს შესაძლებლობები და რა თქმა უნდა მხარდაჭერა ყოველთვის იქნება ცენტრალური ხელისუფლებისგან, როდესაც არის ეს წრე ბოლომდე შეკრული თანამშრომლობის, რომელიც არის ორიენტირებული ძლიერი რეგიონები ვიხილოთ. სოფლის მეურნეობის მიმართულებით მე დიდხანს არ ვისაუბრებ, მაგრამ პრემიერმაც ახსენა, არის ძალიან ბევრი პროგრამა, რომელიც შეიქმნა ქართული ოცნების დროს, რომელიც პირველ რიგში უნდა გამოვიყენოთ. Ეს არ ნიშნავს, რომ ეს არის ლიმიტი, შეიძლება უკეთესი პროგრამებიც იქნას მოფიქრებული მორგებული კონკრეტულ რეგიონებზე. აქედან ამიტომ არის მნიშვნელოვანი თქვენი ჩართულობა, ახალგაზრდების ჩართულობა, რომ კიდევ მეტი შესაძლებლობა გავაჩინოთ. აწარმოეს საქართველოზე არაფერს აღარ ვამბობ, რომელიც როგორც სხვა რეგიონების ეს სამტრედიაც საკმაოდ მნიშვნელოვანი ბენეფიცი არის და ბევრი ახალი პატარა თუ მცირე საწარმო და საშუალო საწარმო შეიქმნა და აგრძელებს გაძლიერებას. Turismul როდესაც საუბრობ, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, არ შეიძლება სამტრედია გამოვტოვოთ. Კვანძია ზუსტად იმ გზატკეცილისა, რომელიც აკავშირებს დასავლეთს აღმოსავლეთთან, სამხრეთ და ჩრდილოეთთან და ყველა მაქ უნდა გაიაროს საბოლოოდ. Კიდევ ერთხელ აეროპორტის მნიშვნელობაზე აღარ გავამახვილებ დიდ ყურადღებას, რომელიც ყველამ ძალიან კარგად ვიცით. Ამიტომ მე მაქვს იმედი, რომ ჩვენ შევძლებთ ერთად აბსოლუტურად ახალი ხედვა წარმოვადგინოთ, როგორ განვავითაროთ სამტრედია. Im დიდი აწლიანი გრძელვადიანი გეგმები, რომელიც პრემიერის ხელმძღვანელობით წარმოადგინა მთავრობამ და რომელიც აუცილებლად მოიცავს რეგიონებში კიდევ უფრო გააქტიურებას, ახალი ხედვის წარმოჩენას, პირველ რიგში საჭიროებს ძლიერ მერს და ძლიერ საკრებულოს. Ამიტომ რა თქმა უნდა მოგიწოდებთ აქტიურობისკენ, მოგიწოდებთ მხარი დაუჭიროთ ჩვენს კანდიდატს, რომლის გამარჯვებას ჩვენ ეჭვი არ გვეპარება და რა თქმა უნდა მოგიწოდეთ ხარი დაუჭიროთ ქართულოსნებას, რომლის გამარჯვებასაც უბრალოდ ალტერნატივა არ აყავს და ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ 2 ოქტომბერს ნამდვილად ვიზეიმებთ ძლიერ გამარჯვებას. ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ თქვენთან ერთად 2024 წელს განაცხადსაც შევავსებთ და შევძლებთ ყველა იმ ფუნდამენტური და მნიშვნელოვანი რეფორმის გატარებას და დასრულებას, რომელსაც თქვენ პირველ რიგში მოსახლეობა ელოდება ჩვენგან და რა თქმა უნდა ჩვენი პარტნიორები. Მე მინდა სცენაზე ვთხოვ იუსტიციის მინისტრ ბატონ რატიბრეგაძეს ასევე მოგმართოთ თქვენ რამდენიმე სიტყვით. მოგესალმებით. პირველ რიგში უნდა აღვნიშნო, რომ ჩემთვის ძალიან ემოციურია დღეს ვიმყოფებოდი აქ, იმიტომ რომ ეს არის ჩემი დედულეთი, ვხედავ ჩემს რამოდენიმე ნათესავსაც და ბუნებრივია იმყოფებოდი იმ ადგილას, სადაც შენთვის ყველაზე ძვირფასი ადამიანი დაიბადა, გაიზარდა, განსაკუთრებულად ემოციურია. და ამისათვის ბატონ პრემიერ-მინისტრს მინდა განსაკუთრებულად დიდი მადლობა გადაუხადო. რაც შეეხება დღევანდელ დღეს, შევესწრები ძალიან მოკლედ, ვისაუბრო იმის შესახებ, თუ რატომ ქართული ოცნება. Და ამას დავიწყებ 2012 წლიდან. Პირველი აქცია, როდესაც იყო ქართული ოცნების, აქ ბევრ ნაცნობ სახეს ხედავ, რომელსაც ეს დღე გაახსენდება. ჩვენ მიჩვეული ვიყავით
zogadat kartuli politikuri spektri pironebebis gakultebas da zogadat anu pironebis tsamoceva xteboda qovltvis tsina planze da chvenma partiis damputznebelma batono bidzina ivanishvilma rodesat gaigo rom khalkma daiqo shezakhili bidzina bidzina gagaxsendeba tsu qelas qela gaachera da utkhra rom bidzina ara tkvit sakartvelo da bunebrivi es iqo zalyan simboluri jesti Ritic gamochta is rom daputzda akhali politikuri zala romlistvisas tavari iqo samshoblo da tavari iqo aseve sakmis gageteba meore tu raton kartuli otsneba imiton rom es aris dapirebuli dan gatsemuli danapirebebis shesrulebis kronologia da me ert zalyan martiv magalits moviqvan akhlats batoni iraklis tavdatsvis ministrobisas man shemoitana tavdatsvis saministroshi devizi ყველაფერი საუკეთესო ჯარს და განაცხადა რომ მომავალ წელს გაიხსნებოდა ჩვენი გმირი სამხედროებისათვის ჯარის ქალაქი ეგრეთ წოდებული არმი სიტი და გუშინ უკვე 500-მდე სამხედრო მოსამსახურეს გადაეცა ბინა და ამისათვის კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ და ბუნებრივია თავდაცვის მინისტრს ასევე ქართულმა ოცნებამ ნაცლა დაჩვენა Capio cursi. Da, es cursi aris orientiri adamianis ghirsebasi. Da, amis zalyan ram zalyan martiv ramodenime pakts moviqvan. Da, ar moviqvan chems as. Magalitisatvis, ai akve, sul akhlos, Batumis tsikheshi. 2012 tslamde ert saganshi imqopeboda 30-ze meti adamian. Da, es aris daakhlobit 20 kvadratuli. Es adamianebi am adamianebs arezinat idgnen pekhze. Da, telric შემთხვევაში თოკებზე იყვნენ ჩამოკიდებული ხელებით რომ როგორმე დაძინება შეძლებოდა. Და ეს არის რეალობა, ეს არ არის გამოგონილი ფაქტი და სადაც იმყოფებოდა 30 ადამიანი, დღეს იმყოფება მაქსიმუმ 4. აი ეს არის ცვლილება. Ყავდა 30000-ზე მეტი პატიმარი და ვიყავით ყველაზე ნეგატიური ლიდერები ალბათ სოფლიოს მასშტაბით და დღეს ყავს მხოლოდ 10000-მდე და ჩვენ კიდევ კიდევ და კიდევ ვამციურებთ პატიმრების რაოდენობას, მაქსიმალურად ეფექტიანად ვიყენებთ არასაპატიმრო სასჯელებს და ასევე ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ადეკვატური და ღირსეული პირობები შეუქმნათ იმ ადამიანებს, რომლებიც სამწუხაროდ საკუთარი ცხოვრებისეული შეცდომების გამო პენიტენციურ დაწესებულებაში იმყოფებიან. Ასევე საუბარი არის ხშირად სასამართლოზე და აქ უნდა შევახსენოთ აუცილებლად ყველა იმ ადამიანს, ვინც სასამართლოზე საუბრობს რომ გამამართლებელი განაჩენების რაოდენობა გაიზარდა ზუსტად 6-ჯერ. Და ამას თქვენ თვითონ ხვდებით რას ნიშნავს. Ეს ნიშნავს იმას, რომ 6-ჯერ მეტი ადამიანი იმყოფება დღეს გარეთ და აქვს შესაძლებლობა, რომ მოახდინოს საკუთარი თავის რესოციალიზაცია, იმყოფებოდეს საკუთარ ოჯახში და იზრუნოს ქვეყნის განვითარებაზე და არ იჩაგრებოდეს. Ეს რიცხვი გაიზარდა ზუსტად 6-ჯერ ამ 8 წელიწადში. Ასევე ორჯერ შემცირდა წინასწარი პატიმრობის შეფარდების მაჩვენებელი, რაც ბუნებრივია ასევე მეტყველებს თავის თავზე. Და ყველაზე მკაფიო ფაქტი. Ზუსტად 11-ჯერ შემცირდა სტრასბურგში გაგზავნილი საჩივრების რაოდენობა, რაც იმას გულისხმობს, რომ ხალხი ენდობა ქართული სასამართლოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებს. Და აქვე ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ არც ერთი საჩივარი Europis, ადამიანის უფლებათა სასამართლოში არ არის გაგზავნილი, რომელიც უკავშირდება საპატიმრო დაწესებულებებს და დამერწმუნებით რომ ეს ძალიან დიდი მიღწევაა. Მეორე თავარი, ეს არის შვიდობიანი განვითარება. Სწორედ ქართული ოცნება არის ის ხელისუფლება, რომელმაც შეძლო და ეს დამერწმუნებით რომ დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში არის ერთადერთი ხელისუფლება, რომელმაც შეძლო რომ შვიდობიანი განვითარება უზრუნველყო ქვეყანაში. Და ეს იმას ნიშნავს რომ ბევრ ახალგაზრდას აქვს იმის შესაძლებლობა, რომ ნაცვლად ომისა იმყოფებოდეს სახლში და მუშაობდეს საკუთარი თავის განვითარებაზე და ასევე ქვეყნის განვითარებაში შეჰქონდეს წვლილი და დამეთანხმება აქ ბევრი ჩემი თანატოლი, ვინც აქ იმყოფებით, თუ როგორი იყო ჩვენი ბავშვობა, ეს იყო ტყუების განუწყვეტელი ზუზუნი, ეს იყო ყოველდღე გარდაცვალება და მუდმივი ცნობა იმის შესახებ, დაბრუნდებოდნენ თუ არა ჩვენი მშობლები, რომლებიც ომში იყვნენ სახლებში. Ამის შესახებაც არ ვიცოდით და ეს უზრუნველყო ქართულმა ოცნებამ და დარწმუნებულები ვართ რომ ბუნებრივია ეს განვითარება, ეს მშვიდობიანი განვითარება დასრულდება დეოკუპაციით და სწორედ ეს არის ერთადერთი გზა. Და მესამე, ძალიან კონკრეტული დასავლური ინტეგრაცია, როდესაც ვინმე ბედავს და საუბრობს იმაზე თითქოს და ქართულმა ოცნებამ
რაღაც კურსი იცვალა. Სწორედ ქართული ოცნების ხელისუფლების დროს კონსტიტუციაში განისაზღვრა კონსტიტუციური ორგანოების ვალდებულება, რომ მიიღონ მაქსიმალური ზომები იმისათვის, რომ მოხდეს სრულფასოვანი ევროატლანტიკური ინტეგრაცია. Და ეს მოხდა სწორედ ქართული ოცნების ხელისუფლების დროს. Მეორე, რასაც ხელშეკრულება, რომელსაც ბატონმა პრემიერმა მოაწერა ხელი, აძლევს ადამიანებს იმის შესაძლებლობას, რომ საკუთარი ნაწარმი ასევე გაიტანონ ევროპაში და მოახდინ და მოხდეს ქვეყნის ეკონომიკის ინტეგრაცია მათ შორის ევროპულ ეკონომიკაში. Და მესამე, იმერლები ძალიან იუმორით სავსე ხალხია და ბუნებრივია, ვინმეს რომ ეთქვა 10 ან 15 წლის წინ, რომ ერთვენიერ დღეს თქვენ შეძლებდით საქართველოს მოქალაქის პასპორტით, ჩასულიყავით ქუთაისის აეროპორტში და გაფრენილიყავით ბერლინში, ბარსელონაში ან ათენში, ბუნებრივია ეს საკმაოდ ალბათ წარუმატებელ ანეკდოტათაც კი ჩაითვლებოდა. Მაგრამ დღეს ეს უკვე რეალობა. Ბოლოს, ასევე აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ ამ ყველაფერს რა თქმა უნდა სჭირდება გაგრძელება. Ერთია შედარება და შედარებაში შედარება ბუნებრივია თქვენ თითოეული თქვენთაგანი ამ ყველაფერს ხედავს და ხშირად არის ხოლმე საუბარი იმაზე, თუ რატომ საუბრობთ წარსულზე. Წარსულზე კი არ საუბრობთ, უბრალოდ ვადარებთ იმისათვის და მოსახლეობას ვაბარებთ ანგარიშს, რომ მათ იცოდნენ რა გაკეთდა, საიდან დაიწყეთ და რა გაკეთდა. Ჩვენ არავის არ ვედრებით, უბრალოდ მოსახლეობას ვაბარებთ ანგარიშს. აქვე ბატონი პრემიერ-მინისტრის დავალებით ყველა სამინისტრომ შეიმუშავა განვითარების 10 წლიანი ძალიან კონკრეტული გეგმა, რომლის პრეზენტაციაც განხორციელდა და ეხლა ჩვენ უკვე რეგიონებში ვიწყებთ მაგალითად იუსტიციის სამინისტროს გეგმების პრეზენტაციას და მოხარულები ვიქნებით ბუნებრივია თუ დაესწრებით. ბუნებრივია ამ ყველაფერს ჭირდება გაგრძელება, მათ შორის ადგილობრივ თვითმმართველობასთან ერთად, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ინსტიტუტი სახელმწიფოს მართვაში, იმიტომ რომ აქ გადაწყვეტილებას ღებულობს უშუალოდ ხალხი იმ საკითხებზე, რომელიც მას ყოველდღიურად აწუხებს. Და მინდა გთხოვ, როგორც ქართული ოცნების მხარდამჭერმა და როგორც რიგითმა მოქალაქემ, რომ ხარი დაუჭიროთ განვითარებას, რომელმაც მოგვიტანა მშვიდობა, რომელმაც მოგვიტანა ის, რომ ქვეყანა თავიდან ბოლომდე ორიენტირებული ადამიანის ღირსებაზე და რომელმაც ევროპასთან დაგვაახლოვა ისე, როგორც არასდროს. Ძალიან დიდი მადლობა.